კომუნიკატორი კვლავ ეთერშია და როგორც გითხარით ჩვენ შემოგვიერთა ჩვენი სტუმარი ბატონი გელა კანდელაკი, რომელიც გახლავთ რეჟისორი, დრამატურგი და ჩრდილების სახელმწიფო თეატრის მოდუკანა გაგრას სულისჩამდგმელი და დამაარსებელი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. გეოცავთ იუბილეს წინასწარ. მადლობთ. იუბილეში რა თქმა უნდა 25 წლის წელი უსრულდება თქვენს თეატრს და მოდი მაყურებელსაც თქვენ ეს მოკლე ისტორიული მიმოხილვით გავახსენოთ, თუ რა გზა გამოიარა ამ თეატრმა დაარსების დღიდან დღემდე. საკმაოდ საინტერესო არის. 80-იან წლებში საბოლოოდ მივიღე გადაწყვეტილება, რომ რეგიონებისთვის შემექმნა სპეციალურად რაღაცა გარკვეული სანახაობა გამეკეთებინა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროცესი მოხდა თვითონ თბილისში რა. მაშინ როდესაც იყო ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტი, მაშინ სისხლის მიმოქცევა რეგიონებთან იყო ძალიან ჯამრთელი. ციგნეერს უნდა დამოსვლა უნივერსიტეტში, იმას ბარიერი არ ხდებოდა, მერე ხდებოდა ის მეცნიერი, თუ არ ხდებოდა, ბრუნდებოდა თავისთან და საკმაოდ კარგი იყო. მერე მოგზავნდნენ წითლები და ივანე გაუშვეს და იგივე იმ რეგიონებიდან შემოსული მაუზერისტები რო დასხდნენ იმაში, გადაუკეტეს გზა თავისიანებსვე, პირველ რიგში თავისიანებსვე გადაუკეტეს და აქედან დაიწყო ძალიან დიდი სიმახინჯე. და ფაქტიურად მე აი უკვე გაწესრიგებულმა თბილისმა საშინელი ძიმე როლი ითამაშა ერის ცხოვრებაში. გარყვნა აბსოლუტურად მთელი ერი. იქიდან რომ ახლა უნივერსიტეტში რომ მისაღებ გამოცდებზე ფულს აიღებს იმ სხვას რა უნდა მოსთხოვო მე, ხო? და არადა მამაჩემი გახდათ დოკუმენტალისტი და ბავშვებიდან დავყვებოდი რეგიონებში და სულ რჩებოდა ესეთი შთაბეჭდილება, რომ მაგალითად ჩემს მეგობრებში არავის არ ჰქონდა ისეთი თვალი, როგორც იქ იყო სოფლებში, განსაკუთრებით მიყრუებულ სოფლებში. მერე ვიზდებოდი და ხედავდი, რომ ის ადამიანები, ნუ და სუმშურდა, რომ რა კარგი, მაგრამ მე რომ ჩადიხარ 5-6 წლის მერე, ჩემამ თერმან ნახა რა დღეში არიან ის ადამიანები უკვე. და სუმქონდა ესეთი სური, რომ რაღაცით ეს გამომესყი და ეს დანაშაული და ვიფიქრე, რომ ესეთი უბილეთო თბილისურ რაღაც დას გავაკეთებ, ნიჭიერი ახლა ესე ნიჭიერი მოქალაქეებისაგან. და ვივლიდი თოჯინების თეატრით. ახლა სამაში საერთოდ ნუ მე არაფერი კავშირი არ თოჯინებთან არ მაქვს და არც მითუმეტეს ცირკთან. თოჯინების ფული ვერ ვიშოვეთ. ახალგაზრდები ვიშოვეთ, ძალიან საინტერესო და აი ზეგ სწორედ ისინი ამოვლენ სცენაზე და კიდე გაიხსენებენ თავის ახალგაზრდობას. და კარგო სულაკაური გახდათ ასეთი ანიმატორი მასში თოჯინებში მუშაობდა. და ჩდილებით გააკეთება აი ბავშვობაში ხო გუჩვენებია ბებიასო. მე თან ომის დროინდელი ბავშვია ლამფიშო გზებადანო. ხო და ნუ ძაღლი თუ რაღაცა და ეს რო გადავიდა უკვე იმ სივრცეში, რომელშიც მე ვატარებდი რეპეტიციას, მე ხვდი რომ მილიონის რომ მომცე მე თოჯინას აღარ დაუბრუნდებოდი. ისეთი დიდი პოტენციის და ისეთი მაღალი როგორი არის, იცი, აი ძალიან მაღალი ესთეტიკური ღირებულების ხელოვნება არის. რა ახლა მე თვითონ ჩემი პროფესიით ვარ კინემატოგრაფისტი და მე თუმანიშვილის მოწაფე გახდი და აქ მე წავედი მოსკოვში. არც ერთი დარგი არ არის ასეთი აი ეს ორი რომელიც გითხარით, დაუშვათ დრამატული თეატრი და კინემატოგრაფი, ხო? ისეთი მაღალი როგორიც არის დაუშვათ მუსიკა და პოეზია, ხო? ეს ამაზე მეგონი კამათი არ გვის. აი რომ რა სანახაობიჩი თუ კი რამე დგას ახლო ამორთან, ეს არის ჩილების თეატრი. თავისი სპეციფიკა აქვს, ხო? იმიტომ რომ ზოგიერთ ქვეყნებს აქვს გარკვეული ტრადიციები ამ ხელოვნების ამ ფორმის განვითარების. არა, ეგ არის. ეგიცი საიდან მოდის განაცოლე? ეგ მოდის აი ინდონეზია, ტაივანი ეგენი. ოღონ თეატრი კი არის, ხო, ეგა გარდაცვლილ სულთა გამოძახება იყო. რიტუალებთან იყო დაკავშირებული. მე რა გადაექცა ეს თეატრად? და ჩვენ თეატრი სულად განსხვავებულია. აი, რით განსხვავდება ქართული? აა, მე გეტყვით. ჩვენ მუშაობთ ხელით. მთელი ჩდილი გაკეთდება ხელით. ეხა ჩდილი რა არის? არის ელემენტარულად შავი ლაქაა, ხო? და აი ამ შავი ლაქის უკან რომ მოძრაობს ცოცხალი ადამიანი შეგრძნება, საოცარი ეფექტი არის რა. აი მაგალითად ახლა ჩვენ ისე გავაკეთეთ, უბრალოდ ლორენს ოლივიეს ყოფნა არ ყოფნას კითხულობს ხელი. და თქვენ ამას ღებულობთ.
აი ესეთი, აი როგორც მუსიკაში არის დიდი პიროვნებობა, ან პოეზიაში არა, აი ესეთი დიდი პიროვნებობა ზღებულობ ხიქა. ვინ არის ადამიანები, ვინც თასთვა თავ ჭtildeებს ათვინიერებს? ეგ ძალიან საინტერესო არის, ძალიან საინტერესო. ჯერ თმინდა დაგიზუსტოთ, რომ ეს დაიწყება 92 წელს, 97-ში მე უკვე შემეძლო გასვლა, მაგრამ ვერ ვახერხებდით, იმიტომ რომ საფთა პერიოდი იყო, ვიღაცნა ყოფილიყავი. მე მეთქეს, რომ კომკავშირის ხაზით გაგიშვებთო და სტალინდროს ფერადოსანი ვინც კომკავშირში არ შევედი მეთქი და ხა თქვენი სახელით არ ვივლი მეთქი, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ აი ეს კომკავშირლები ხშირად მენატრება ხოლმე დღეს, ეს ბოლო პერიოდის კომკავშირლები. იმიტომ რომ ისინი გაცილებით საინტერესოდ ვიჩელობდნენ ხოლმე. და მასთან მათთან უკვე შეიძლებოდა ასეთი ღია ლაპარაკი, რაც და თვითონაც იცინოდნენ ამაზე, მაგრამ გაშვებით მაინც ვერ გააკეთეს და მოხდა ძალიან უცნაური რაღაცა, რომ ჟანრი კაშია, გამოეცნაურა პარიზშია უკვე ჟანრი წასული, რომ მივდივარ თბილისში საქართველოსზე მინდა გავაკეთო რემი ნიკოლასი, ესე ძალიან საინტერესო ხელოვანი არის. და რა ვქნაო და მიცა ჩემი ისა კოორდინატები, რომ აი სოციალ შავი ლომი რო არის ახლა რესტორანი, აი იყო ჩვენი სარეპეტიციო, კარლოს ლაკაურის სარდაფი იყო ეგა. ხო და ერთხელ დამატრა ვიღაცა, კარგად მახსოვს, 23 დეკემბერი იყო, იმიტომ რომ ეჩქარებოდა, მიდიოდა იმაში შობაზე. საფრანგეთში ბრუნდებოდა, ხო. რო უყურა ამას, გამოვიდა და თქვა, ეს როგორ შეიძლება პარიზმა არ ნახოს. მაგრამ ბევრი იძახდა ეგრე შემოსული რა და ხუთი ანვარს ჩამოვიდა ერთი ხალბატონი, რომელიც ახლა გამოგვიგზავნა საიბილეოთ სცენაზე ვაჩვენებთ. როგორ ვახსოვარ და როგორ გვილოცავს ამ 25 წლის იუბილეს და პირველი სპექტაკლი მაყურებელზე ვითამაშეთ პარიზში, პომპიდუს ცენტრის გვერდზე ბატონო. საერთაშორისო სცენაზე ეს მომავიდა. და სო ფანტასტიკური ლამაზი შენობა და თან დარბაზი ძალიან კარგი იყო. და იქ ასე ვთქვა დაიბადა ჩვენი თეატრი 91 წლის 27 მაისს. ბატონო, გეუბნები ახსენეთ, რომ ჩემოსული ადამიანები ამბობდნენ, რომ ევროპელებმა აუცილებლად უნდა ნახონეს სანახაობა. ანუ ანალოგი იმას, რასაც თქვენ აკეთებით და როგორც ანვითარებით შემოქმედებას, ფაქტობრივად ცარიელი ადგილიდან დაიწყეთ და თავად განავითარეთ. ხო, ჯობია რომ არიცი, ინფორმაცია რო არა გაქვს რა, იმიტომ მე რომ ცოდნა რომ მე მგონა ეს ასეთი არსებობს ზოგადად. აღმოჩნდა რომ აი სწორედ პარიზის მერე ძალიან პოპულარულები გავხდით ჩვენ უცხოეთში და ესა სან-ფრანცისკოს ქონდა ფანდ ამერიკელებმა გააკეთეს აი თავი ეს ამერიკული მასშტაბით 2 წელი ექსპერტები დადიოდნენ და თელს სოფლიოში აკრიფეს თუ კი ვინმე რამე საინტერესო აკეთებდა 800 ადამიანი და საბჭოთა კავშირიდან ვიყავით მარტო ჩვენ ჩვენაკი წავიყვანეს. ბანოგე, ახლაც წავიკითხე ამერიკელი რეჟისორის თუ არ ვცდები ბლოგი თქვენს გვერდზე, რომელმაც დაწერა თქვენი წარმოდგენის შესახებ, თქვენს რეპეტიციებს დაესწრო და ამბობს, რომ ეს ნამდვილად უნიკალური არის, თანამედროვეობაში შეიძლება ანალოგები გაჩნდა ევროპაშიც, მაგრამ ის წარმოდგენები, რომლებიც თქვენ გაქვთ, აუცილებლად უნდა გავიდეს საზღვრებს გარეთაც. ხო, მაინტერესებს ძალიან სახელმწიფო თუ გიწყობთ ხელს, რომ ეს უნიკალური ხელოვნება გაიტანოთ კულტურის სამინისტროს თუნდაც თუ გაქვთ მათი მხრიდან გარკვეული ახალისება. იცით რა არის? მე აი ეხლა მაგალითად თათა რა ამხრივ ხელშეწყობა გქონდა ჩვენ. მაგრამ როგორი ხელშეწყობა გვაქვს? იცი, მაგალითად თუ მიდიხარ რაღაც ისეთ, ეხლა მაგალითად ინდონეზიაში ერთხელ რო ჩავიდნენ, არა, ეს საკმაოდ შორი გზა არის და ეს კულტურის სამინისტრო დაგვაფინანსა. მე ინდონეზია მისი სამშობლო ვისიც არის, იმათ მოედონისო ჩვენ მასტერ კლასები ჩაგვეტარებინა. და ნუ რა ვიცი, აი ამხრივ ხელს ვიწყობენ, მაგრამ ჩვენი ბინა არ აქვს, არა, რუბიკოს როში წავიყვანე, ფაქტიურად ქუჩაში ვიყავ, იმიტომ რომ მანამდე შეგვიფარა ქართული თოჯინების თეატრმა, იქ სხვენში ვიყავით. ამოკლედ ჩვენ დაგვებედა ან სხვენი ან სარდაფი. ჯერ შუაში ვერ მოხდი. აი ხათ ვადევნებთ წარმოდგენის ერთ ნაწილს, როგორ მუშაობენ მსახიობები და აქეთ დავებადა კითხვა. რამდენად რთულია დაეუფლო ამ ხელოვნებას? აი რა უნდა რთულია თავის არა კრეატიულობა, პლასტიკა უნდა იყოს და მათ იმის რაღაცა. ბევრი ის უნდა ქონდეს, ერთი კარგი სმენა უნდა ქონდეს. მე რას თავარი არის, ახლა მაგალითად ჩინელებმა რომ ნახეს ეს თეატრი სან-ფრანცისკოში რომ ნახეს, თქოს რომ ქართულები ჩინელებზე ჩინელები ყოფილიხართ, ერთად ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთო. აღმოჩნდა რომ ჩვენ ავართ ერთადერთი თეატრი ასეთი. იცი როგორ არის, აი ამ ხელით იყენებენ რას, ნუ მაგალითად შოუში გააკეთებენ ამსტრონგის პორტრეტს ან რეიგანის პორტრეტს და ეგ არის, ნუ მეტი არაფერი, ან ჩიც გააფრენენ და ჩვენთან ეს ყველა
აგებული არის კლასიკურ დრამატურგიაზე, გმირის ხასიათების განვითარებით და გადაჭარბებით არ მოგეჩვენოთ, მაგრამ მათეს ნებანზე ვართ ახლა შეჭიდებული და სუხანსაბაზე. ო სუხანსაბას იგი რამოდენიმე ეგარი გაკეთებული, მაგრამ ამავდროულს იქნება მისი ქადაგებანი და მისი სიტყვების ტრანსკრიფციაც. სიტყვების ტრანსკრიფცია რა საინტერესოა? აბარა. Ну, მაგალითად, შური არა, მწოხრის სხვის ბედნიერებაზე, ხო? Ну, ხო შეიძლება ეს გავათამაშოთ არა, როგორ წუხს ადამიანის სხვის ბედნიერებაზე. Да, საინტერესო. Да, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ 27-ში დაგეგმილ წარმოდგენაზე, რას თავაზობთ? მაყურებელს. მაყურებელს თავაზობთ, ადრე ამ ნაწარმოებს ერქვა დათვის ბედ ლაზარეს თავგადასავალი, მე დავარქვით 4 დრო, წლის 4 დროში ხდება ესა. Да, ეხა ვითამაშებთ 293 სპექტაკლს. ისე რომ 393-ს გველის ჩვენა. ეს ვითამაშეთ ჩვენ სწორედ საფრანგეთში, პარიზში. ხო და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს სპექტაკლი ეს არ საერთოდ როგორ არის, იცით, ეს ისე რთულად კეთდება ეს სპექტაკლი, რომ ასე არ არის, რომ დადგავდა ეს წავა. აი უკვე რამდენი წელი გამონდის, 25 წელია ეს სპექტაკლი მუშაობს. ხო, ამას კიდე ამდენი უწერია მეტი წინ ცხოვრება. იმიტომ ძალიან დიდხანს იძერწება ეს სპექტაკლები. ესე არ კეთდება იოლოთ რა. 27-ში რუსთაველის. რუსთაველის წერა და ჩვენი გამოდიოთ ხოლმე, რომ სარეპეტიციო ციკა გვაქვს და წერა სცენასაც გვითმობენ. როგორც კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ ვიდეოს, ცუდას გისურვებთ განსაკუთრებით ამ ბოლო პროექტების განხორციელებაში, ჩვენ თვალს მივადევნებთ აუცილებლად და შეძლებს დაგვარად გავაშუქებთ ჩვენს კორესპონდენტს გამო. მაქს ნახევარი წუთი. კი ბატონო. დიახ, რა თქმა უნდა. აი ამ საღამოს ნიკოს სოფიან ნიკოში, სადაც ხელოვნების სკოლა არის, ჩვენ იქ ვქნით ამ თეატრს და იქნება ბუდურგანა ნიკოზი. უკვე ერთი წელი არის ჩვენთან ჩამოსულები არიან ლიტვიდან, რომელსაც უნდა შექმნან ანალოგიური კინო, აი როგორც არის კინოცენტრი, ეს კინოცენტრი აფხაზეთი და აი ეს თეატრი. ისინიც მიიღებენ მონაწილეობას და ძველი თაობაც მიიღებს მონაწილეობას. და აი ესენი ჩემები ვინც არის, ესენი სუყოლანი არიან გამოსული აფხაზეთიდან. ამიტომ ქვია ამას ბუდურგანა გაგრა. ამიტომ ქვია ბუდურგანა გაგრა და ამათი ძირითადი პროფესია ანიმაცია და აი ერთმა ქართულმა გოგონამ გაიმარჯვა ფოლიმაშის იმაში კონკურსში და პირველი შემთხვევა რომ ქართული ანიმაციური სტუდია მუშაობს ბატონო ფოლიმაშთან ერთად და ამას აკეთებენ აი ეს სახეობები. იმედი ვაქვს მეტი ხელშეწყობა გექნებათ რომ მეტი ასეთი პროექტი განახორციელოთ. და ევროპელები აქეთ ჩამოდიან და დასავლეთ. ხო, მეცე ჩვენთან ეგ ძალიან უკვირთ და მე საკმაოდ კარგად ვიცნობ იქაურ სიტუაციას და ბევრი არის რაღაცები, სადაც ჩვენ შეგვიძლია მართლა დიდი სიკეთე მოუტანოთ მათ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ და 27-ს დაველოდებით რუსთაველის თეატრში გამართება ჩტრიბის სახელმწიფო თეატრის აღნიშნება ჩტრიბის სახელმწიფო თეატრის ბუდრგანა გაგრას 25 წლის თავი საიუბილეო თარიღი.